მოგესალმებით ეთერში გადაცემა აქტუალური ინტერვიუ მე მისი წამყვანი ფერიდე ტულდიანი ვარ. დღეს ჩვენ მომდევნო 1 საათის მანძილზე ვისაუბრებთ თუ რა ინფრასტრუქტურული სამუშაოები განხორციელდა მიმდინარე წელს ბოლნისის მუნიციპალიტეტში. დღევანდელი გადაცემის სტუდიის სტუმარია ბოლნისის მუნიციპალიტეტის გამგეობის ინფრასტრუქტურის განვითარების სივრცითი მოწყობის არქიტექტურისა და მშენებლობის სამსახურის უფროსი კონსტანტინე კორძაძე. მოგესალმებით ბატონო კონსტანტინე, მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. პირველ რიგში საუბარს დავიწყებ ბოლნისის მუნიციპალიტეტში რეგიონული განვითარების ფონდმა 4 საბავშვო ბაღის რეაბილიტაცია განახორციელა. სამუშაოები მაისის თვეში დაიწყო. ქალაქის ნომერ 1, ნომერ 6 და სოფელ ქვეშის საბავშვო ბაღებში უკვე აღდგა სასწავლო პროცესი, თუმცა თამარისის საბავშვო ბაღში ჯერ კიდევ არ აღდგა სასწავლო პროცესი. რა ხდება, რატომ გაიწელა დროში ეს სამუშაოები და მე როგორც მახსოვს თქვენ ჩვენთან საუბარში არაერთხელ გითქვამთ, რომ გარდა იმისა, რომ დროის მონაკვეთში გაიწელა სამუშაოები, ასევე შენიშვნები ჰქონდათ ხარისხთან დაკავშირებით, განსაკუთრებით ნომერ 1-სა და დაბა თამარისის ბაღებში. რა შეიცვალა მას შემდეგ, როგორია უკვე დასრულებული ვერსია, დაუშვათ ქალაქის პირველი ბაღის და შემდეგ თამარისზე რო ვისაუბროთ. ამ შენიშვნების გამოწვევი მიზეზი იყო ზუსტად სასწავლო პროცესის გაჭიანურების. დღეისთვის მინდა შემიძლია გითხრათ, რომ დაბა თამარისის ბაღიც დასრულებული არის, იქ უბრალოდ ინვენტარის შეტანის და პროცედურა როგორც დამთავრდება და სუფთავების განახლება იქაც სასწავლო პროცესი. 4-ვე ბაღი დააფინანსა რეგიონალური განვითარების ფონდმა. როგორც თქვენ თვითონ ახსენეთ, პირველ ბაღში და დაბა თამარისის ბაღში სამშენებლო სამუშაოებს ახორციელებდა ერთი და იგივე კომპანია, ენდერში გამარჯვებული კომპანია. რომელთანაც სამუშაოების დასრულებაზე მუშა პროცესში მუდმივად, მაგრამ სამუშაოების დასრულების შემდგომ ჰქონდა ჩვენ სერიოზული შენიშვნები ობიექტის ხარისხთან დაკავშირებით. ამას გამოიწვია დროის გაწელვა და შესაბამისად ის სამშენებლო ორგანიზაცია გადაეცა საჯანმრო სანქციებზე, საბანკო გარანტიები ჰქონდა მას ჩადებული და პლუს მაგას დამატებული ყოველდღე გადაცილებული დღეზე შესაბამისი საჯარიმო სანქცია საურავი ეკისრებოდა, რომელიც ბიუჯეტთან გასასწორებელი აქვს დღეისათვის და რომელსაც აუცილებლად გადაიხდის. მაგრამ ეს ჩვენ ასე ვთქვათ შეღავაცარებაზე ჩვენი ლაიტმოტივი არასოდეს არ ყოფილა, რომ დავსაჯოთ რომელიმე პარტნიორული ორგანიზაცია ბიუჯეტის სასარგებლოდ. ჩვენი ლაიტმოტივი არის, რომ ობიექტი თავის ვადაში, თავის დროზე და ხარისხიანად დასრულდეს. რეალურად ჩვენ ახლა სამშენებლო პროცესში ისიც უნდა ვაღიაროთ, რომ კვალიფიცირებული მუშახელის სერიოზული დეფიციტიც გაგვაჩნია, ამიტომ არის წელს ძალიან დიდი აბიურის ჰქონდა ჩვენ სამუშაოების მოცულობები წინა წლებთან შედარებით და რეალურად არ მოიძიება მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე იმხელა მასა კვალიფიციური მუშახელის, რომელიც ხარისხიანად შეასრულებს ამ სამუშაოებს. ამის ამერობის წინაშე დავდექით. ამ პრობლემის აღმოსაφრელადაც მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობის მიერ მიდის სხვადასხვა ორგანიზებების შემუშავებაზე რაღაც იდეების დამუშავება და ერთ-ერთი საუკეთესო ვარიანტი რაც აქვს ჩვენ ახლა გერმანულ ხარისხთან მიგახსენებათ. ალბათ მათ იმაზეც გვექნება საუბარი და ახლა ახან სიტუაციას მოხდა. ბარემ რო ვთქვათ, მე როგორც ვიცი, უნდა გადამზადდეს ესე რომ ვთქვათ ხელოსნები მშენებლობის დარგში. სასწავლებლის დაფუძნება არის გადაწყვეტილი, უკვე ეს ასე ვთქვათ ხორჩესკული გეგმა არის, რომელსაც უბრალოდ იურიდიულად რა სტატუსით და როგორ უნდა ჩამოყალიბდეს ამაზეა შესაძლებელი განათლების სამინისტროსთან ერთად და ყოფილი სომხური სკოლის ტერიტორიაზე, შენობაში, რომელიც მდებარეობს რეაბილიტირებული ისტორიული უბნის ტერიტორიაზე, დაფუძნება პროფსასწავლებელი, სადაც გაიზრდებიან კვალიფიციური სხვადასხვა დარგის სპეციალისტები, რომლებიც მშენებლობაში მათი დასაქმება მოხდება პარალელურად მშენებლობაში. ძირითადი ლაიტმოტივი ამის შესაქმნელად კადრების გადასამზადებლად ის არის გერმანულ ხარისხთან მოწოდებული, რომ რამოდენიმე წლის მანძილზე მოგეხსენებათ იგეგმება გერმანული უბნების რეაბილიტაცია და აქ მომზადებული კვალიფიციური მუშახელის დასაქმება რომ მოხდეს, შესაბამისად უკვე
ამ რეაბილიტაციის პროცესში, მაგრამ ჩვენ არა მარტო აქ ყველგან წავწევთ წინ. ისიც რა მეინტერესებს. დაბა თამარისა და ნომერ პირველ ბაღში გასაგებია გააკეთა ერთმა ორგანიზაციამ შპს მშენებელ პლუსმა. და გარდა ამისა ნომერ 6-ე და სოფელ ქვეში განახორციელა ერთ და იგივე კომპანია მეტრმა. ანუ ამ კონკრეტულთან არ გქონიათ რაიმე ხარისხთან დაკავშირებით, როგორც ვიცით, სრულად დროში ჩაეტია აღნიშნული მშენებელი 6-ე ბაღთან დაკავშირებით, თუმცა ქვეში იქაც იყო რაღაც ქვეში ვადის გადაცილება მშენებლის მიერ ოფიციალური ვადის დარღვევა არ ყოფილა, გამომდინარე მიზეზით, რომ მუშა პროცესში გამოვლინდა კონკრეტული თვითონ საპროექტო ხარვეზი იყო, მოდი ასე ვთქვათ, არა მარტო მშენებლის ხარვეზებზე მინდა მედოს ვისაუბრო, ჩვენი ხარვეზებიც მინდა ვაღიარო, შეცდომა თუ არ ვაღიარეთ და შემდეგ გამოვასწორეთ, მუდმივად შეცდომის პროცესში გვექნება მუშაობა. პროექტში იყო ხარვეზი, ამ პროექტის ხარვეზის გამოსწორებამ საპროექტო ცნობამ გამოიწვია კონკრეტული ვადის დამატება მშენებლისთვის და ამ ვადის დამატებამ გამოიწვია სასწავლო პროცესის ორი კვირით გადავადება. ამ ეტაპზე სასწავლო პროცესი ქვეშის ბაღში განახლებული არის. პარალელურ რეჟიმში რა მოგეხსენებათ ეს კაპიტალური რემონტები რო ჩატარდა, ყველგან იყო ჩადებული ცენტრალური გათოვების სისტემაზე გადაყვანა 4-ვე ბაღში. რაც საჭიროებს შემდეგ უკვე ტექნიკური პირობის შესყიდვას სოკარ გაზისგან. ამ ეტაპზე მიმდინარეობს უკვე მე-6 ბაღში დაერთებები მოხდა, ანუ გაზიფიცირების სამუშაოებს უკვე დაერთებებს ახორციელებს სოკარ გაზი. მე-6 ბაღში უკვე დაერთებები არის და მიმდინარეობს პირველ ბაღში და ქვეშის ბაღშიც რაღაც წლევანდელმა შემოდგომამ ცოტა ძალიან ადრე აგვიცივდა, ასე რომ ვთქვათ, ჩვეულებრივ სეზონთან შედარებით და ამაში შეფერხება მოგვიწია წვიმიანი ამინდები და დროში გაგვეცელა ამ გაზიფიცირების სამუშაოებიც და დასრულებაც, მაგრამ როგორც გვირდებიან უკვე ორშაბათისთვის ამ სამივე ბაღში, მე-6-შიც, ქვეშის ბაღშიც და პირველ ბაღშიც გაზიფიცირების სამუშაოები იქნება დასრულებული და ცენტრალური გათოვების ჩართვა განხორციელდება. გარდა საბავშვო ბაღებისა რეგიონული განვითარების ფონდმა ასევე ქალაქში სანაერო სისტემების მშენებლობას დააფინანსა. მე მახსოვს, როდესაც მთავრობის ადმინისტრაციიდან იყვნენ მონიტორინგზე ჩამოსული აღნიშნულ მშენებლობებთან დაკავშირებით, იყო რაღაც შენიშვნები ამ სამშენებლოებთან და განსაკუთრებით ერთ-ერთმა სანაერო მშენებელმა ითხოვა დროის დამატება. რა ხდება ამ კუთხით, დასრულდა თუ არა და უკვე ჩაიბარა თუ არა, ჩაბარდა თუ არა ეს ობიექტები? ეს სამივე სანაერო ჩაბარებული არის, უფრო მეტიც ექსპერტიზა დაულილი ობიექტები არის უკვე. მათ შორის ორს ვადაგადაცილებაზე ჰქონდა დაგესრებული საჯარიმო სანქციები, ერთ-ერთ შენებელს უკვე გადახდილი აქვს და მეორეს ჯერ არ აქვს, ანუ ბოლო 20% თანხის ანაზღაურება ახორციელდება ექსპერტიზის დასკვნამდე და თუ საჯარიმო სანქცია აქვს შენებელს დაგესრებული, საჯარიმო სანქცია უნდა გადაიხადოს ექსპერტიზის დასკვნის შემდგომ და მერე ხორციელდება ამ თანხის ანაზღაურება. სამივე ობიექტი დასრულებული არის, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი თხოვნაც იყო, ჩვენგანაც მობილიზება იყო, რომ დროულად დასრულებული იყო ეს სამუშაოები, მოხდა სხვადასხვა ძირითადი შეფერხებელი მიზეზები იყო, მოგეხსენებათ, ბოლოში პარალელურ რეჟიმში მიმდინარეობს სასმელი წყარის ქსელის რეაბილიტაცია. ეს ანუ ეს მასშტაბის სამუშაოები ჯერ ერთმანეთისთვის ხელი შემშლელები არიან ფიზიკურად და მეორე ყველაზე მთავარი პრობლემა არა მარტო ამ სანაევრებისთვის, თვითონ სასმელი წყარის ქსელის რეაბილიტაციას რომელი კომპანიაც ახორციელებს, იმათვისაც ძალიან შემოფერხებელი არის, ძველი ქსელები არის, თვითონ გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიას არ აქვს სრული ინფორმაცია, სად რა ქსელი მიმდინარეობს ამ წლების მანძილზე, ზოგი დამოუკიდებლად, ზოგი უკანონოდ გაყვანილი, ზოგი ძველი ქსელი და აბლაბუდის ქსელი არის ფაქტურად ბოლოში მიწის ქვეშ. და ბევრი შეფერხებები ხდება, იმიტომ რომ ხდება დაზიანება, მოსახლეობას წყალი ეთიშებათ, მერე იმათი აღდგენა და ვადაში იწვევს ეს ყველაფერი ვადაში დაწესებას. შევახეთ, მოდი ბარემ ვიკითხავ, მე გუშინ გავესაუბრე მოსახლეობას თუ რა ძირითადი კითხვები ჰქონდათ თქვენთან ქალაქში კონკრეტულად და ძირითადი მოთხოვნა და კითხვა მოძრაობის შეფერხება, დისკომფორტი და როდის დასრულდება აღნიშნული სამუშაო და როდის მოწესრიგდება გზები. ეგ იმიტომ არ გამკვირვებია, რომ ჩვენთანაც მუდმივ კონტაქტში არის მოსახლეობა ყოველდღიურ რეჟიმში. აი პრობლემა ჩვენთვისაც ძალიან ცნობილი არის და თვითონ ამ კომპანიის შეფასე ჯავაწარმოებს ამ სამუშაოებს, მათთანაც მუდმივ ურთიერთობა გვაქვს.
იგივე პრობლემები არის შემოფერხებელი რა მოგეხსენებათ ცენტრალურ ქუჩაზე ახლა თითქმის უკვე დასრულების პროცესიაში არა ამ კომპანიას საპროექტო სამუშაოებში უდევს ქსელის რეაბილიტაციის შემდგომ არსებული ვითარებამ და მიყვანა ამის ასფალტის სამუშაოები რომელიც გაჭირზე მუშა პროცესში გაიჭრა და განხორციელდა და უნდა მოხდეს მათი გადაგება ჩვენ როდესაც გქონდა საუბარი მაგათთან სექტემბრის დასაწყისში როგორც გეგმით წარმოგვიდგინეს სექტემბრის ბოლოსთვის გქონდა გეგმაში რომ მთელი ცენტრალური ქუჩა დაესრულებიათ და პარალელურ რეჟიმში ამ სექტემბრის ბოლომდე უნდა გქონდათ გადაგებული ასფალტის სამუშაოების დასრულებული მაგრამ არ წეღარაზეც ვისაუბრე მე რომ იგივე ქსელის ამინდებით თავისთავად და იგივე ძველი ქსელის წარმოუდგენლად რთული სიტუაციები არის და ბევრი შეფერხება აქვს ეს არის მათგან მიზეზად დასახელებული, მაგრამ ჩვენთვის ახლა სიმართლე რო გითხრათ, ეს ასე ვთქვათ, რომ მისაღები მიზეზი არ არის. მაქსიმუმ გვაქვს ბოლომდე თხოვნით ამ მაგ ორგანიზაციაზე ნახევარს მუნიციპალიტეტი აღუწევს. სოფლიო ბანკისგან დაფინანსებული პროექტი არის, რომელსაც ახორციელებს მუნიციპალური განვითარების ფონდი და სოფლიო ბანკს გადააქრევებული ყავს რუმინული კომპანია, რომელიც ზედამხედველობას უწევს და ასე ვთქვათ, პირდაპირ ბერკეტი მათზე ზემოქმედების ჩვენ არ გაგვაჩნია, მაგრამ მაინც ყველანაირად ვცდილობთ, რომ დავაჩქარებოთ ეს პროცესი. ვინაიდან ამ ხალხის პრობლემაა, ჩვენი პრობლემა არის ასე ვთქვათ. ეხლა მამაიგას ჩოლოყაშვილის ქუჩა ნომერ 2-ში მდებარე მაღალსართულიანი სახლის მრავალწლიანი პრობლემა. მოგესწრებათ, რომ საკანალიზაციო სისტემა გამოსულია მწყობრიდან ფეკალური მასა სარდაფში გროვდება, რაც უქმნის შენობას საფრთხეს. ანუ ამაზე კონკრეტულად რა დღეს მე ცხოვრებლებმა მითხრეს, რომ ჯერ პრობლემა არის. ანუ რა ხდება ამ მაგ მოხდა შარშან განხორციელდა სარდაფში კანალიზაციის ქსელის აღდგენა. უბრალოდ მოსახლეობისგან იყო მოთხოვნა შემოსული, რომ შიდა ქსელი იყო დაზიანებული და მოხდა ბიუჯეტში, მაგრამ მოგეხსენებათ, თავისებური ბიუროკრატიული პროცედურები ჭირდება ამ ყველაფრის ორგანიზებას. ჯერ ბიუჯეტში გათვალისწინებას, მერე საპროექტო ტენდერის შესყიდვას და დრო და ვადები იკარგება ბევრი ამ პროცესში. განხორციელდა აღნიშნული ქსელის რეაბილიტაცია, რომელიც მოიცავდა ამ კორპუსის სარდაფში არსებული ძველი დაზიანებული ქსელის აღდგენას. და აღმოჩნდა უკვე მუშა პროცესის მერე, როდესაც ამ ქსელმა იმუშავა, რომ გამავალი ქსელში იყო პრობლემა. ანუ ეს უკვე ქუჩის მხარეზე იყო, ჩვენ ანალოგიური პრობლემა მოგვივიდა დაბათამარეშიც. სადაც ახლა ალბათ მაგაზეც გვექნება საუბარი, სადაც უკვე ტენდერი ჩატარებული და გამარჯვებული კომპანია ამ ქსელი აღვადგინეთ და ცენტრალური გამავალი. და რა ხდება რეალურად ამ ჩოლოყაშვილის მაცხოვრებლებს მოუგვარდათ ეს პრობლემა, თუმცა დღეს ამბობენ ისინი, რომ ეს პრობლემები ჩატარებული არის. უკვე სიტუაცია რო შევისწავლეთ და აღმოჩნდა, რომ ქუჩაში გამავალი ქსელის რეაბილიტაციას საჭიროებდა. თავიდან იმიტომ არ დაიგება ქუჩის ქსელი, რომ ვინაიდან კანალიზაცია ბოლოში დაგეგმილი არის და ეტაპობრივად უნდა განხორციელდეს, ასე ვთქვათ, ქუჩასთან შეხება ორჯერ ხო არ განახორციელებდით ერთი და იგივე სამუშაოს. მაგ მოტივით იყო და რაღან აღმოჩნდა, რომ ქუჩის ქსელის დაზიანებული იყო, წელს მივედით იმ გადაწყვეტილებამდე შევისყიდეთ პროექტი, განხორციელდა სამშენებლო ტენდერი, უახლოეს პერიოდში ამ წლის ბოლომდე სამუშაოები ჩატარდება და ეს ქუჩაში გამავალი ქსელიც იქნება რეაბილიტირებული. როგორც უკვე აღნიშნეთ, დაბა თამარისის ცენტრალური კანალიზაციის რეაბილიტაციისთვის გამოცხადდა ტენდერი, გამოვლინდა გამარჯვებული შპს თერგი, როდის დაიწყება მუშა პროცესი. მოგეხსენებათ, ფეკალური მასა გზაზე გადმოდის, რაც პრობლემებს უქმნის. თუმცა მე მაინტერესებს კითხვა მდგომარეობს ჩემი შემდეგში, რომ ეს პრობლემა არ არის ერთი დღის პრობლემა, ეს მრავალი ხნის პრობლემაა, თუმცა რატომ არ მოხდა აქამდე ამ სამუშაოების შესრულება, რამ შეუშალა ხელი? ეს პრობლემა არის სულ მცირე 7-8 წლის მეტი როა ვთქვათ, ასე ვთქვათ, მთელი ეს წლები კიდევ უფრო მეტი წელი დაბა თამარისის კორპუსების ეს ფეკალები მიედინებოდა სარდაფებში. აქტიურად სარდაფები იყო ასანიზაციის ორმოებად ქცეული. ჩვენ 2012 წლიდან დავიწყეთ სოფლის პროგრამის ფარგლებში დაბა თამარისის კორპუსების შიდა ქსელის. ჩვენ ანალოგიური პროექტები დაბა კაზრეთში და კორპუსებში ყველგან ხორციელდება ეტაპობრივად. შიდა ქსელის რეაბილიტაცია, კანალიზაციის და სასმელი წყლის დაერთება ქუჩის ქსელზე. და მე აღმოჩნდა იგი ზუსტად იგივე ანალოგიური პრობლემა, რომ ცენტრალური მაგისტრალი, რომელიც მიემართება ეს რამდენიმე კილომეტრიანი მაგისტრალი არის, რომლებიც წლების მანძილზე ფუნქციონირებდა, მაგრამ აღმოჩნდა, რომ უკვე იყო დაზიანებული და დაიწყო უკვე აღდგენილი
კორპუსების აღდგენილი კანალიზაციიდან გამოსვლა ცენტრალურ ქუჩაზე ცოტა იონულადაც კი ჟღერს, მაგრამ დავდექით ამ ფაქტის წინაშე. და სანამ მოხდა ამ თანხების მოძიება, რომ არ არის 150,000 ლარის ღირებულების პროექტი არის, არ არის მცირე თანხა, რომ უცებ მოიძიოდა ერთ დღეში მიუხედავად დაახლოებით თვენახევარი ჩვენ პროექტირებაში დაუჭირდა და ამას დავუმატოთ ის, რომ პირველი ტენდერზე როდესაც გავიდა პროექტი, ჩაიშალა საპროექტო ორგანიზაციის არარსებობის გამო, ანუ დაახლოებით სამკვირიანი პერიოდი ამ პროცესმა დაკარგა, მერე მოვითხოვეთ საკრებულოსგან გადაუდებელი აუცილებლად პროექტის შესყიდვა, შემდეგ ამას დაემატა პროექტირების პერიოდი და დავუმატეთ კიდე ტენდერების სამშენებლო სამუშაოები დაიწყება უახლოეს დღეებში მე ზუსტად არის ეხლა ვერ გეტყვით თავის გამარჯვებული კომპანია გამოვლენილი არის, მაგრამ ვადა აქვს მიცემული საკვალიფიკაციო შერჩემისთვის, რომ დაზუსტებები მოახდინოს. წლის ბოლომდე უნდა დასრულდეს. წლის ბოლომდე სამშენებლო სამუშაოები იქნება დასრულებული. ანუ რადგან კანალიზაციის პრობლემა შევეხეთ, ქალაქში არ არის კანალიზაცია სრულად. ანუ როდის თავარ ნაწილში. თითქმის ნახევარ ქალაქში არ არის და რა ხდება ამ კუთხით, როდის დაიწყება და რა მოლაპარაკებები მიმდინარეობს პროექტის განსახორციელებლად? მუნიციპალური განვითარების ფონდმა შემოგთავაზა ჩვენ რამოდენიმე ხნის უკან, ახლა მუდმივად გვაქვს ჩვენ ურთიერთობა არა მარტო მუნიციპალური განვითარების ფონდთან, სხვადასხვა ფონდებთან და მთავრობასთან ამ თემაზე ყოველდღიურად ვააქტიურებთ. 10,800,000 არის მთლიანად არსებული ქსელი თავის გამწვენდი ნაგებობი და ამხელა თანხის მოძიება მივედით იქამდე, რომ ძნელი საშუალებელი არის, ასე ვთქვა, ჩვენ ვიდოდა რომ მთლიანად მოგვეხებინა თანხების მობილიზაცია და ერთობლივად დაგვეწყო ერთ ობიექტად ამ ქსელის და გამწვენდი ნაგებობის სამუშაოები, მაგრამ დავდექით იმ ფაქტის წინაშე, რომ ვერ მოხდა ამხელა თანხის მობილიზება და გადავწყვიტეთ ამ პროექტის სამ ეტაპად ჩაშლა. პირველი ეტაპი მოიცავს სადამდეც არსებული ქსელი ახალი კანალიზაცია აღდგენილი არის იმ მონაკვეთიდან გადლასათიანის გზაჯვარენის გულისხმობ გამგეობის მიმდებარე კოსტავას ქუჩის აყოლებამდე მთლიანად მაგ პერიმეტრს მოიცავს 2,5 მილიონი ჭირდება მარტო ქსელს. მუნიციპალური განვითარების ფონდი წამოვიდა ჩვენთან მოლაპარაკებაზე და სრული გამოთქვეს, რომ ამ თანხის ნაწილი სესხის სახით წარმოგვიდგინონ და ნაწილი თანადაფინანსებით, ანუ 50%-ს მოვცემენ სესხით, რაზეც თავიდან მოლაპარაკება დაიწყო და 50% დარჩენილ 50%-ი და 30%-ს მუნიციპალიტეტი დააფინანსებს, 20% თვითონ მუნიციპალური განვითარების ფონდი. ამ ეტაპზე ფაქტიურად მთავარი ტექნიკური სამუშაოები ამ პროექტის ამოჩეხვა და დანაწილება განხორციელებული არის. უფრო მეტიც დამაიმედებელი ინფორმაცია გვაქვს რამოდენიმე დღის წინ შევატყობიეს, რომ არა მარტო ამ მონაკვეთზე თვითონ შემოგთავაზეს, რომ დარჩენილ ბოლნისში მოგესალმება მთლიანი ქსელი რომ ნაგაკეთდეს ქალაქში, ქალაქის ქვემოთ მდინარე მაშავერის ხეობაზე გამოყოლებით უნდა გამოყვეს ცენტრალური შენკრები, მაგისტრალი, რომელიც დაერთდება გამწვენდ ნაგებობაზე. ანუ ამ ჩვენ რაც მოვითხოვეთ ამ ეტაპის სამუშაოების დამატებით გვთავაზობდნენ, რომ თვითონ ცენტრალური მაგისტრალის შენებასაც დაგიფინანსებთ, რომ დანარჩენი უკვე მთლიანი ქალაქის ბოლომდე ეტაპობრივად ნებისმიერი მონაკვეთის დაყოფა შეგვიძლია ჩვენ და დაერთება ამ ანუ ეს 2016 წელს განხორციელდება? 2016 წლისთვის, როგორც მუნიციპალური განვითარების ფონდი პირდება მთავარია ახლა ამ დღეებში რაღაც 1-2 კვირის პერიოდში უნდა მივიდეს საბოლოო გადაწყვეტილებამდე, ეს გადაწყვეტილება შედგეს, მთავარია და მოლაპარაკება დასრულდეს. დიდი ალბათობით როგორც პირდებიან ამ მოლაპარაკების დასრულების მერე შიდა ტენდერს ჩაატარებენ და იანვრიდან უკვე გამარჯვებული შენებელი გვეყოლება, რომელიც დაიწყებს სამუშაოების განხორციელებას. ახლა მცირე სარეკლამო პაუზა ჩვენს ეთერში და მერე კვლავ დაგიბრუნდებით რამდენიმე წუთში და განვაგრძელებთ საუბარს. მეფუტკრეობის სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივების მხარდაჭერის სახელმწიფო პროგრამა დაიწყო. ჩაერთე პროგრამაში აირჩიე შენთვის სასურველი სკა და მიიღე ღირებულების 30%-ად. დანერგე საერთაშორისო სტანდარტები და აწარმოე ბიოთაფლი. გაერთიანდი კოოპერატივში, მიიღე სარგებელი.
ბოლნიშის სულხან საბას 39-ში ვესტელის შენობაში მდებარე ავეჯის მაღაზია გთავაზობთ საწოლებს 115 ლარიდან, სამზარეულოებს 350 ლარიდან, საძინებლებს 550 ლარიდან, კომპიუტერების მაგიდებს 150 ლარიდან, ტელევიზორის მაგიდებს 100 ლარიდან, კომოდებს 80 ლარიდან, რბილ სამეულებს 450 ლარიდან, ზალის კედლებს სტენკას 550 ლარიდან, მისაღების კარადებს 250 ლარიდან, 2 და 1 ნახევარადგილიან საწოლებს, ბავშვის საწოლებს, მაგიდებს, სკამებს და კიდევ მრავალი ასორტიმენტის ავეჯს. სხვა მაღაზიებთან შედარებით აქ მოგემსახურებიან 30-50%-იანი ფასდაკლებით. ადგილზევე მოქმედებს საბანკო უპროცენტო განმადება. სულ რამდენიმე წუთში არ არის საჭიროს არავითარი საგარანტიო და სხვა სახის დოკუმენტაცია. უპროცენტო განმადებას განახორციელებთ მხოლოდ პირადობის მოწმობით. ვიზუალურად არსებული ავეჯის პარალელურად ნებისმიერი გემოვნების, ხარისხისა და ფასების გათვალისწინებით შემოგთავაზებენ კატალოგს. შეარჩევთ თქვენთვის სასურველ ავეჯს და ჩვენივე ტრანსპორტით მოგართმევთ სახლში. კატალოგი გათვალისწინებულია ყველა გემოვნების მომხმარებელზე. მობრძანდით, გააკეთეთ გონივრული არჩევანი და გაამდიდრეთ თქვენი ოჯახი მყუდრო და სასიამოვნო ელეგანტური ავეჯით და კიდევ ყველა როგორც ნაღდი ისე განვადებით შეძენილი დამატებით ყოველგვარი ანაზღაურების გარეშე გადმოგეცემათ საჩუქარი. დაბალი ფასები, ნულოვანი უპროცენტო განვადება, ფართო ასორტიმენტი, შეკვეთა კატალოგის მიხედვით, ნივთის სახლამდე ტრანსპორტირება, შეძენილი ავეჯს პლუს უსასყიდლო საჩუქარი. ესაა ჩვენი სადღეისოს და სამომავლო პრიორიტეტები. ინტერნეტ პროვაიდერი ბოლნეტი ქალაქ ბოლნისის თეთრი წყაროს და მიმდებარე სოფლების მოსახლეობისთვის ახორციელებს გლობალური ფასდაკლების აქციას. ბოლნეტის ინტერნეტის შეყვანის ფასი ნაცვლად 190 ლარის და შეადგენს 50 ლარს. ყოველთვიური გადასახადის მინიმალური თანხა დღეიდან ნაცვლად 30 ლარის და შეადგენს მხოლოდ 10 ლარს. იჩქარეთ, აქციის დღეებში შეიყვანით 50 ლარად ყველაზე სწრაფი ხარისხიანი ინტერნეტი და შეიქმნით მყუდრო ხარისხიანი ინფორმაციული გარემო. მისამართი ქალაქი ბოლნისი, დავით აღმაშენებლის ქუჩა ნომერი 104, ტელეფონი 514410022 577 79 94 საშემოდგომო აქცია მაღაზია ვესტელში. თქვენ შეგიძლიათ შეიძინოთ ყველა სახის ელექტროტექნიკა 10-15%-იანი ფასდაკლებით. იჩქარეთ, ყველა შეძენილ ნივთს პლუს საჩუქარი, მხოლოდ და მხოლოდ მაღაზია ვესტელში. სარეკლამო პაუზის შემდეგ ჩვენ კვლავ დავბრუნდით ეთერში და ვაგრძელებთ საუბარს ინფრასტრუქტურულ პროექტების შესახებ. ბატონო კონსტანტინე, დაბა კაზრეთში დასრულდა თუ არა სოციალური საცხოვრისის მშენებლობა? როგორც ვიცით, ოქტომბრის შუარიცხოვში უნდა მომხდარიყო მოსახლეობის შესაძლებლობა. სოციალური საცხოვრისის მშენებლობა დასრულებულია, მშენებელს ობიექტი ჩაბარებული აქვს, ექსპერტიზა გავლილი არის ობიექტი. ეხლა ამ ეტაპზე მიმდინარეობს, მოგეხსენებათ მარტო царელ კედლებში ხო შეუშვებთ ამ სოციალურად დაუცველ მოსახლეობას 20 ბინა არის სრულად გარემონტებული, საუკეთესო პირობები არის შექმნილი, მიმდინარეობს ეხლა ამ ეტაპზე ამ ბინების ავეჯით კეთილმოწყობის პროცესი და პარალელურად მიმდინარეობს იგივე გაზიფიცირების სამუშაოები, მონტაჟდება ეს უკვე სხვა კომპანიები აწარმოებენ გაზიფიცირებას ზოგარ გაზით აწარმოებს და ავეჯის მონტაჟს ტენდერში გამარჯვებული კომპანია სულ მცირე 2 კვირის მანძილზე ყველაფერი დასრულებული იქნება და ბინები გამზადებული იქნება მოსახლეობის მისაღებად, ახალ მოსახლეების მისაღებად, სწორად ვთქვათ. სიმართლე რო გითხრათ, ამ მუშა პროცესში და უფრო დასრულების პერიოდში არც თუ ისე იშვიათად იყვნენ სხვადასხვა წარმომადგენლები, ზოგი ჟურნალისტები, ზოგი რეგიონები და შენობის ანაღავად და მეც არაერთხელ ყოფილვარ ნაყოფი და დასრულებული ვერსია, ანუ ბოლომდე არ იყო დასრულებული, მე როცა ვნახე, საკმაოდ ნორმალური პირობებია და მე თვითონაც ძალიან მაინტერესებს როგორი იქნება საბოლოოდ. ხუმრობით ვიტყვი, რომ ძალიან ბევრმა ინატრა ნეტა სოციალურად დაუცველი იყო ასეთი ბინა რომ მომცენო. ეხლა პიტარეთის მონასტრამდე მისასვლელი ხიდის მშენებლობის საკითხი საკრებულომ 6 ივლისის ხტომაზე განიხილა. როგორც ვიცით, ადგილობრივი ხელისუფლების თხოვნით მუნიციპალური განვითარების ფონდი მსოფლიო ბანკის მხარდაჭერით დააფინანსებს
ამ ხიდის მშენებლობა ჩემი ინფორმაციით პროექტის ღირებულება დაახლოებით 727,000-ია. და რა ხდება, როდის იქნება ახალი საავტომობილო ხიდი? მუნიციპალური განვითარების ფონდმა ჩვენ თავიდანვე წარმოვიდგინა გრაფიკი ამ ხიდის რეაბილიტაცია წლევანდელ წელს მათი წარმოდგენილი გრაფიკის მიხედვით წლევანდელ წელს დაიწყება და დასრულდება მომავალი წლის შემოდგომისთვის. წლევანდელ წელს ასე ვთქვათ ზამთრის პერიოდში მდინარე ყველაზე ნაკლებად დაბალი დავარდნილია მდინარის დონე და თვითონ ჯებირების სამუშაოები და ეს პროცესი რომელიც მდინარის კარაკოჩი უნდა განხორციელდეს ამ პერიოდში განხორციელდება და დანარჩენი უკვე ზემოდან ხიდის დაშენება განხორციელდება უკვე გაზაფხულიდან. ეს ის გრაფიკა რომელიც მუნიციპალური განვითარების ფონდმა თავიდანვე შემოგთავაზა. ფაქტიურად ეს გადაწყვეტილი თემა არის ჩვენ უბრალოდ ველოდებით როდის შეგვეთხოვებენ და როცა დაიწყება ეს სამუშაოები. ამას სრულად იცით ამეტყველებს ამ ხიდის მშენებლობა სრულად დააფინანსებს მუნიციპალური განვითარების ფონდი თუ თანამონაწილეობის პრინციპი? თანამონაწილეობის პრინციპი და ბორნის მუნიციპალიტეტი თანადაფინანსებით არის შესული. არ არის გამორიცხული არსებობს ახლა როდესაც სამშენებლო სამუშაოები დაწყებამდე სამუშაო პროცესში ხშირად ვლინდება ესეთი სიტუაციები, რომ არის ამ დასამატებელი და ამ სიტუაციიდან გამომდინარე რაღაც ცვლილება განსაკუთრებული. ეხლა ზუსტად ამ ეტაპის დამუშავება მინდის არ გამოვირცხავ, რომ მოხდეს პროექტში ცვლილება და შესაბამისად იგივე ამ შეთანხმების ცვლილებაც, რომ ანალოგიურად თანადაფინანსება არა მარტო თანადაფინანსება იგივე სესხის საკითხ როგორც კანალიზაციაზე საუბარი მოგვიწევს მუნიციპალიტეტს შესვლა ჯერ ეს საბოლოო არა ეს გადაწყვეტილება მიღებული და როგორც იქნება პირველი რიგში გეცნობებათ ბონუსის სიონის საკადრებო ტაძრამდე მისასვლელი გზის რეაბილიტაცია მიმდინარეობს, რომელსაც გზების დეპარტამენტი ახორციელებს. როდის დასრულდება და რა ღირებულების პროექტი ხორციელდება? დაახლოებით 4 მილიონი ლარის ღირებულების პროექტი არის. ეხლა რა ხარისხითაც სრულდება ეს სამუშაო მოსახლეობა მუდმივად თავისი თვალით უყურებს და მე დარწმუნებული ვარ, ყველა ხვდება, რომ კაპიტალური მშენებლობა მიმდინარეობს და საკმაოდ კარგი ხარისხითაც შემოფერხებელი ფაქტორები იყო გამოვლენილი თვითონ ამ მუშაობ პროცესშიც, რამაც დროის გაწევა გამოიწვია. მოგეხსენებათ ახლა იქ ელიას მთისასასვლელთან მაგ პერიმეტრზე დიდი ბორცვი არის, სადაც რომელსაც ეს საერთოდ და იყო პროექტში არის ჩადებული ამ ბორცვის მოჭრა, რომელიც ეს ბორცვის ტერიტორიას სათხილო ფონდს ეკუთვნოდა და საგზავნო დეპარტამენტს საკმაოდ დიდი დრო დაჭირა, დაახლოებით 3 თვის პერიოდი დაჭირდა ამ ტერიტორიის გადმოცემაზე, მთელი ამ პროცედურების გავლაზე, რაც სამუშაოს არ შეაფერხებდა. ამან გამოიწვია ამ სამუშაოების გაწევა, თორემ წლის ბოლომდე ფაქტურად დამთავრებული იქნებოდა. ისე ხელშეკრულების ზღვა და მომავალ წელს გაზაფხულზე აქვთ, ასე რომ ვადაში დაგროვა მაგათ არ აქვთ, მაგრამ რაც უფრო მალე დასრულდება თვითონ მოსახლეობა ისთვისაც უფრო უკეთესი იქნებოდა. აქაც ასე ვთქვათ ბიუროკრატიული მექანიზმები იყო, რომელიც ჩვენ სამწუხაროდ საკმაოდ ბევრი არის ჩვენ განმდებლობაში. სოფელი ვანეთის ვარათი ეს ის სოფლებია, რომელთა მოსახლეობამ ჩვენი ეთერის მეშვეობით ითხოვა გზების მოწესრიგება. მე როდესაც ვმუშაობდი სოფელ ვანათის სოფლის გზის პრობლემაზე, თქვენ როდესაც ჩაგწერეთ, თქვენ აღნიშნეთ, რომ ეს იყო 2014 წლის ბოლო და აღნიშნეთ, რომ მომდენო, ანუ 2015 წლის ბიუჯეტისთვის იქნებოდა 600,000 ლარი გამოყოფილი შიდა გზებისთვის. თუმცა დღეს ვანათის მოსახლეობას და იგივე ზვარეთის მოსახლეობას კვლავ იგივე პრობლემა უდგას და რაში დაიხარჯა ეს თანხა და რომელი გზები გაკეთდა? მოგახსენებთ არა მარტო ვანათის და ზვარეთის გზები, ჩვენ განვახორციელებთ საპროექტო შესყიდვა ბორნისის მუნიციპალიტეტში არსებული გზების საპროექტები გაგვაჩინა, რომელიც ჩვენ თვითონაც არ მოველოდით, იმხელა დიდ თანხებზე გავედით. აქედან გამომდინარე უფრო უკეთესი ოპტიმალური ვარიანტის მოძიება გახდა საჭირო და გადაწყვეტილება იქნა მიღებული, რომ მომსახურების მთელი წლის მანძილზე მუნიციპალური გზების მომსახურების შესყიდვა განხორციელებულიყო, რომელიც მოიცავდა როგორც გრუნტის სამუშაოებს, ტექნიკის გრეიდერის და ტექნიკის მუშაობებს, ასევე ასფალტი, ბეტონის გზის საფარზე ორმოშეკეთებებს
გზის პირას ანიაურების მოწყობილებს და ყველა იმ სამუშაოს, რაც გზების ექსპლუატაციას სჭირდება. ეს ტენდერი ახლა გამოცხადებული ამ ეტაპზე, როგორც გამარჯვებული კომპანია გვექნება გამოვლენილი 240,000 ლარი იქნება გათვალისწინებული ამ ტენდერში მთელი წლის, ანუ ერთწლიანი მომსახურება იქნება და ყოველ წელიწად ჩვენ განვახორციელებთ უკვე ანალოგიურ მომსახურებას მთლიანად მუნიციპალიტეტების. ანუ ახლა პრობლემა რაში არის, მოგახსენებთ რა, შეიძლება მოხდეს რაღაც ამ ხშირი ნალექების შედეგად, ან ნიავრის შედეგად საგზაო საფარის დაზიანება და საჭირო არის უამრავი პროცედურა და უამრავი დროი კარგება ამ ყველაფრის სანამ მივარ ჩვენებრივამდე, ასე ვთქვათ რა. ზუსტად ამიტომ იქნება ეს გადაწყვეტილება მიღებული, რომ ჩვენ მუდმივად მთელი წლის მანძილზე გვეყოლება გამარჯვებული ტენდერში გამარჯვებული კომპანია, რომელსაც პირდაპირ დაევალება არსებული ფორს-მაჟორების დროს და დაზიანებების დროს სამუშაოზე გასვლა, მოხდება მათი აღდგენა და შესაბამისად შესრულებული სამუშაოს მიხედვით მოხდება მათი დაფინანსება. ან სოფლებს მოუგვარდება პრობლემა. როგორც კი განხორციელდება ხელშეკრულება ჩვენ 12 თვის ნაცვლად ეს ტენდერი 300 თვეზე გამოაცხადეთ, ანუ ამ წლის დასასრულამდე ერთი თვე რჩება იმ ერთი თვის პერიოდის სამუშაოები ჩაუდეთ. დეკემბრის თვეში ჩვენ გვეყოლება კომპანია, რომელიც პირდაპირ მოახდენს გზების დაპროფილებას, იმ დონემდე მიყვანას, რომ მოსახლეობას გაუადვილდეს გადაადგილება, ეს არა მარტო სოფლებს ეხება, ქალაქში მოგეხსენებათ, რაზეში გვაქვს სიტუაცია, ველოდებით ზუსტად ამ იურიდიულად გაფორმებად ხელშეკრულებაზე, როდესაც გვეყოლება კონკრეტული პარტნიორული ორგანიზაცია, რომელიც განახორციელებს სამუშაოებს. 250,000 ლარი ჩაიდო ამ თანხაში. 320,000 ლარის სამუშაოები უკვე ტენდერის შემდგარი და ხელშეკრულება გაფორმებული არის. ხვალ დაიწყებს უკვე ტექნიკაც მოყვანილი ხავს და ხვალიდან იწყებს სამუშაოებს. ჭაპალისკენ მიმავალი გზის მონაკვეთი, სადაც განხორციელდება არსებული ასფალტის დაფრეზვა, დაზიანებული საფარის მოხსნა და ორფენიანი ასფალტო-ბეტონის საფარის მოწყობა. პლუს ამას კიდე ჩვენ შევისყიდეთ ფაქტიურად ქალაქ ბოლნისის დაზიანებული ქუჩების ნახევარი უკვე პროექტების შეძენილი გვაქვს, მეორე ნახევრის შეძენა წლის ბოლომდე განხორციელდება. ძირითადი მიმართულება ჩვენ მომავალი წლის დაგეგმილი გვაქვს საგზაო ინფრასტრუქტურის განვითარებაზე. ეს ყველაფერიც გამოწვეული არის მწლევანდელსაც განხორციელებული მიწისქვეშა კომუნიკაციების რეაბილიტაციით, იმიტომ რომ სანამ მაგას ვერ ავადგენდით, ჩვენ გზის საფარს ასე ვთქვათ ვერ მივადგებოდით და ვერ დავიწყებოდით. შეძენილი გვაქვს ჩვენ ათონის ქუჩის მოწყობის სამუშაოები, პროექტი ნაკრები გვაქვს, ამ სასაფლაოსკენ ამოვალი გზა არის, მერაკოსტავას ქუჩის სამუშაოების მოწყობა, ლაზვასათენის ქუჩის სამუშაოების მოწყობა. ფარნავაზმების ქუჩის ეს ის მონაკვეთებია, რომელზეც გქონდათ ჩვენ საუბარი გერმანულ მხარესთან, რომელიც მოლაპარაკება გერმანული სახლების რეაბილიტაციაზე. ანუ მთლიანად მაგ მონაკვეთში საკანალიზაციო ქსელი, რაც მუნიციპალურ განვითარების ფონდთან მიდის მოლაპარაკება, როგორც კი დაიწყება ამ ქსელის მშენებლობა, ჩვენ მზად ვართ უკვე მუნიციპალიტეტი პროექტები ნაკიდი გვაქვს და პარალელურად გავუყვებით უკვე გზების რეაბილიტაციას. მინდა კიდე დავაანონსო ის, რაც ჩვენ არაერთხელ ვითქმავს, აბსოლუტურად ყველა შიდა ქუჩის მოწყობა განხორციელდება ბაზალტის ქვაფენილებით. ეს შეუქცევადი პროცესია, რომელიც მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობა გადაწყვიტა და საარჩევნო დაპირებაში ქონა მოსახლეობისთვის მიცემული. ეს არ არის უბრალოდ ასე ვთქვათ, რომ ლამაზი გამოვიდეს და უფრო უკეთესი გამოვიდეს. ეს არის ერთმანეთზე ჯაჭვით მიბმული მთელი პროცესი, რომელიც გამოიწვევს აბსოლუტურად ყველა ქვის სამქროს დატვირთვას, რომელიც მუნიციპალიტეტში ფუნქციონირებს. გამოიწვევს ამ სამქროებში მუშახელის დასაქმებას, პლუს მაგას დავუმატოთ გამოიწვევს თვითონ ეს ქვაფენილების მოწყობა, არ ითხოვს ტექნიკის მუშაობას, ითხოვს მუშახელის ყველა ქუჩა, რომელიც ქალაქში დაიგეგმება, გარდა იმ ქუჩებისა, რომელიც ისტორიულად ასფალტაა, ბეტონით არა, აქ არის ცენტრალური ქუჩაზე ლაპარაკი და პარალელურ ქუჩებზე, რომელიც
ასავლელი გზა იყო წლების მანძილზე, როდესაც აღდგება ისევ ასავლელი გზა იქნება, სამხრეთი მოძრაობა აღდგება ამ სამი პარალელური ქუჩის გარდა ყველა ქუჩა, რომელიც დაიგეგმება ქალაქში განხორციელდება ბაზალტის ქვაფენილები, კონკრეტულად ბაზალტის მოთხოვნა, იმიტომ რომ ადგილობრივი ნედლეულია და წლების მანძილზე გაცილებით დიდ ეკონომიურ შედეგს მოუტანს ეს ქალაქს და მუნიციპალიტეტს, ვიდრე უფრო სწრაფად დაგებული და თუნდაც უფრო მეტი დაგებული ასფალტის ქუჩები. რამდენ ადგილზე და სად მოხდა გარეგანათებების მოწყობა? გარეგანათებების მოწყობა, ეხლა წელს ძირითადად გარეგანათებები განხორციელდა უფრო სოფლის პროგრამით, იმიტომ რომ სოფელში განხორციელდა თვითონ სოფლის მოსახლეობის მოთხოვნით. მე გარეგანათებაზე ეხლა უფრო მეტ აქცენტს გავაკეთებ. კულტურისა და დასვენების პარკში. კულტურისა და დასვენების პარკში განხორციელდა. აქცენტის გაკეთება მინდოდა მე მჟავეცვალზე ეხლა ხან ჩაერთო ჯერ საბოლოოდ არ დასრულებულა ობიექტი, მაგრამ უკვე გარეგანათებები ჩართული არის, ლედენათებები დამონტაჟდა. ისარგებლებ ეხლა შემთხვევით და მოსახლეობას ვთხოვ ეს შემოკარგება ეს არის თქვენი ფულით ხორციელდება. ყოველი თეთრი დახარჯული ადგილობრივი ბიუჯეტიდან არის თქვენი ფული. მოუხთხილდით. რამოდენიმე დღის წინ პოლონეთის ბულვარში ახლად დამონტაჟებული აღდგენილი სკამები მოგესწრებათ განხორციელდება მთლიანად ცენტრალურ ქუჩაზე სკამების რეაბილიტაცია არის დამტრეული. ეს არ არის რომ გახდა, ეს არის ძალიან დამტრეული. ამას ამტრევენ ჩვენი მეზობლები, ჩვენი მეგობრები თუ ჩვენი შვილები. უმორჩილესი თხოვნა იქნება ყველა თქვენთაგანის მიმართ. ყოველი დაზიანებული მონაკვეთი, რომელიც ბოლოში დაზიანდება და რომელიც იქნება რაღაც შეგნებულად თუ შეუგნებლად დაზიანებული, არის ჩვენი ტკივილი. შეიძლება ცოტა მკაცრად გამომივიდეს ახლა, მაგრამ ყოველ მოყენებულ ტკივილზე პასუხი იქნება ადეკვატური რა. არ შეიძლება უნდა ვისწავლოთ მოფრთხილება რა, სანამ შექმნილის მოფრთხილებას ვერ ვისწავლოთ, ჩვენ ახლის შექმნის მორალური უფლებაც არ აქვს რა. კონტროლი არ ხდება მუნიციპალიტეტის მხრიდან, ზედამხედველობა არ ეწევა ამ ყველაფერს? ზედამხედველობა ახლა როგორ უნდა გაუწიო, როდესაც ღამის 3 საათზე ნასვამი ახალგაზრდა მოდის და რატომღაც ვიღაცაზე გაბრაზებული ამტრევს ნატურას. ამას როგორ გაუწიო? ვიდეო თვალები უახლოეს პერიოდში დასრულებული იქნება, მიმდინარეობს ეს სამუშაოები, მაგრამ მოდი ასე ვთქვათ რა, თუ დამტრევა მინდა, იმ ვიდეო თვალსაც დავამტრევ. არ უნდა გვინდოდეს ეს დამტრევა. ანუ ეს პირველ რიგში უნდა მოხდეს მოქალაქეებისთვის. თვითშეგნება უნდა იყოს, იმიტომ ვისაგებია. კულტურა უნდა გააცნეთ, იმით რომ თავიანთი ჯიბიდან დახარჯული ფულით არ მოხდეს ამ ქონების განადგურება. ძალიან დასანანი იქნება, ეხლა რაჭის უბანზე მჟავეცმის განათებები განხორციელდა თანამედროვე ლედ სანათებით. არ არის ეს იაფასიანი სანათი, ეს საკმაოდ ძვირფასი სიამოვნებაა, მაგრამ ეს ძვირფასი სიამოვნება იმას არნიშნავს, რომ ფული დაიხარჯა ძვირფასი, იმიტომ არის, რომ ეს ეკონომიური არის, 4-ჯერ უფრო ნაკლებად ხარჯავს ელექტროენერგიას, ვიდრე ჩვეულებრივი სანათი. მომსახურებაც ფაქტურად არ ჭირდება 5 წლის გარანტია, რომ არ გადაიწვება ის თუ ძალით არ დავამტრიეთ და მოდი მოვუფრთხილეთ რა, ნუ დავამტრიეთ. ეს ჩვენი გონება არის, ეს ჩვენი ბოლნისი არის და ეს ჩვენი ოჯახი არის, უყოლა ეს უნდა გავაცნობიეროთ. სოფლის განვითარების პროგრამებზეც რო ვისაუბროთ, მიმდინარე წელს გამოიყო ბოლნისისთვის 1.259.000 ლარი. და ჩემი ინფორმაციით 67 ობიექტზე ობიექტი უნდა განხორციელებული იყო ამ თანხით. რამდენი ობიექტია განხორციელებული იყო, რამდენია დასრულებული? 64 ობიექტი, ნუ არქედან ნაწილი იყო, ობიექტი სამშენებლო ობიექტი და ჩავთვალოთ, ნაწილი იყო რაღაც ქონებების შეძენა რიტუალებისთვის თუ ასე შემდეგ. 64 ობიექტიდან დღეისათვის მიმდინარე არის 9 ობიექტი, დანარჩენი არის დასრულებული. დასრულებული ობიექტებიდან უმეტესობა უკვე ექსპერტიზაზე არის გავლილი, დარჩენილი მოთხოვნები გვაქვს ექსპერტიზაზე, უბრალოდ რაღაც პერიოდი მასაჩერდება. ექსპერტიზის ბიუროს საკეთთვიანი პერიოდი ჩვენი მოთხოვნიდან 1 თვის მანძილზე უნდა განახორციელოს ობიექტის ექსპერტიზის ჩატარება და ეს პერიოდი ჭირდება. ჩვენ ნოემბრის ბოლოსთვის აბსოლუტურად მთლიანად ყველა ობიექტი დასრულებული გვექნება, ექსპერტიზა გავლილი გვექნება და დაფინანსებული გვექნება.
სოფლის პროგრამის. ძირითადად რა იყო ის პროექტები, რომელიც განხორციელდა? ძირითადად იყო უმეტესობა ამ სოფლის პროგრამის არის რიტუალების სახლების მშენებლობა, რომელიც გამომდინარე სოფლის პროგრამის მწირი თანხებიდან წლების მანძილზე რამდენიმე ეტაპებად ვითარდება, ასე ვთქვათ, 3 და 4 წელი უნდება და იგივე სოფელში რიტუალების სახლის დამთავრებას, იმიტომ რომ მოგეხსენებათ მოსახლეობის რიცხოვნობით ხდება მაგ თანხების დამტკიცება და მრავალრიცხოვანი სოფელი სულ რამდენიმე გვაქვს მუნიციპალიტეტში, აქედან გამომდინარე თანხებიც მწირი არის. ძირითადი რიტუალების სახლები არის სასმელი წყლის ქსელის რეაბილიტაცია, არის სარწყავი ქსელის რეაბილიტაცია და წელს მოხდა პირველად უკვე ჩვენ ასე ვთქვათ ამ პროცესში ვართ, რომ ორმა სოფლმა მოითხოვა სპორტული ინფრასტრუქტურა, ერთგან ხატის სოფელში შენდება საჭიდაო დარბაზი და მეორეგან ძეძუნარიანში მინი სტადიონი. ანუ მივედით უკვე იქამდე, რომ სპორტული ინფრასტრუქტურა ახლა მოითხოვა სოფელმა, სხვა პრობლემები იმ სოფელში თითქმის უკვე ამოფრვილი არის, ამის დაფიქსირება მინდოდა. როგორც ვიცით, კინოთეატრის პროექტი შეძენილია და რა ხდება, მიმდინარეობს თუ არა მუშაობა იმაზე, რომ მოიძიოს ინვესტიციები, რათა ამოქმედდეს ქალაქში კინოთეატრი, ანუ ამაზე რო გითხრათ რამდენიმე სიტყვით. მაგაზე მიმდინარეობს მუშაობა, კინოთეატრის პროექტის შეძენა განხორციელდა რეგიონალური განვითარების ფონდის დაფინანსებით. იყო შეპირება და დიდი იმედები, რადგან პროექტირება მათი დაფინანსებით ხორციელდება, რომ სამშენებლო სამუშაოებსაც დაგვიფინანსებდნენ. უბრალოდ წლევანდელ წელს ვეღარ მოესწრო და ვერ განხორციელდა. ჩვენ კიდევ ერთ სასიხარულო კარგ ინფორმაციას მოგაწვით, რომ მიმდინარე წელს ჩვენ რეგიონალური ფონდისგან ჰქონდა 2 მილიონი ლარი ლიმიტი დამტკიცებული. საბოლოო ჯამში ჩვენ ეს 7 პროექტი, რომელიც ეს განხორციელდა, მათ საპროექტო ღირებულება იყო 2.3 ლარი. რეგფონდს როდესაც შევთავაზეთ, ჩვენ 2.3 ლარი კი დაგვიმტკიცეს, მაგრამ მე ტენდერზე მოხდა მათი თანხების დაკლება და 1.567.000 განხორციელდა საბოლოოდ. რისით მომინდოდა ახლა წლევანდელ წელს ახლა ჩვენ რო ქონდა უკვე საუბარი მომავალ წელს დაგეგმვაზე გუბერნიაში რეგიონალური ფონდის წარმომადგენლებთან ერთად, ყველა მუნიციპალიტეტებთან ერთად 3.3 ლიმიტი დაგვიმტკიცეს მომავალი წლისთვის. ანუ ფაქტურად 1.3 გაგვიზარდეს წლევანდელ წელს დამტკიცებული ლიმიტი ნახევარზე მეტად. და ეს გამოწვეული იყო ყველაზე მთავარი მიზეზით, რომ სხვა მუნიციპალიტეტებთან შედარებით ბონისის მუნიციპალიტეტმა უფრო სწრაფ ტემპში მოახერხა რეგიონალური განვითარების ფონდის თანხების ათვისება. რომელსაც გეტყვით მეტი რო დაემტკიცებია ჩვენი თანხის ათვისებასაც შევძლებდით. იმიტომ რომ ბონისის მუნიციპალიტეტი იყო თამამად ვიტყვი 2015 წელს ერთადერთი მუნიციპალიტეტი, რომელმაც ბიუჯეტი დაგვემგობა უკვე მზა პროექტებით. ყველა მუნიციპალიტეტი გეგმავს ბიუჯეტს და მე ყიდულობენ პროექტებს და მე ახორციელებენ სამშენებლო სამუშაოებს. უფრო მეტსაც გეტყვით სხვა მუნიციპალიტეტებს, გუბერნია მაგალითად ბონისის მუნიციპალიტეტი დაუსახელა და პირდაპირ დავალებები მისცა, რომ წლის ბოლომდე პროექტირებები შეძენილი გქონდეთ, რომ მომავალი წელს ასე ვთქვათ უფრო წინ ყოფილიყვნენ. და ყველა ამ პროცესიდან გამომდინარე, რადგან ბონისის მუნიციპალიტეტი სამაგალითო აღმოჩნდა ცხოვრებისთვის, პატივი დაუდო რეგიონალური განვითარების ფონდმა და შემოგთავაზა 1.3 ლარით მეტი ლიმიტი მომავალი წლისათვის, ვიდრე წლევანდელ წელს. და რა პროექტი, რა იქნება ამ თანხებით პრიორიტეტული საკითხი? ამ თანხებით ჩვენ ისევე გავაგრძელებთ ბაღების რეაბილიტაციას, რომელიც სანამ ყველა ბაღს არ ავუადგეთ, ეს პროცესი იქნება შეუცვლელი, ნაწილი ამ თანხების ბაღების რეაბილიტაციაში წავა. და ძირითადი ნაწილი საგზაო ინფრასტრუქტურის მშენებლობაში. კინოთეატრის საბოლოო კინოთეატრის პროექტირება დაფინანსებაზე რამოდენიმე როგორც რეგიონალთან, ასე მუნიციპალურ განვითარების ფონდთან მიმდინარეობს მოლაპარაკება. საკმაოდ აქტიურად გვაქვს სწავლების განხარდაჭერა, რომ ამ პროექტის დაფინანსება განხორციელდება. ასე ვთქვათ, ამ დამტკიცებულ ლიმიტით არ გვინდა რომ უფრო კიდე მოიძიოთ და რისის დიდი შანსი არის. ბაღებზე თქვით და წინასწარ თუ იცით რომელი ბაღების რეაბილიტაცია თუ სამუშაო პროცესში გამოვლინდება მე? წინასწარ სავარაუდოდ მონახაზი გვაქვს, იმიტომ რომ უფრო მძიმე მდგომარეობაში რომელიც 6 ბაღი დაგვჭირდა ჩვენს რეაბილიტაციო. თუმცა ყველგან
მაგ ეხლა გათბობა არ არის გათბობა ცენტრალური გათბობა ყველგან არა ამ 6 ბაღში არსად არ არის 12 ბაღიდან 6-ის რეაბილიტაცია უკვე განხორციელებული გვაქვს ჩვენ თავის ცენტრალური გათბობის სისტემით ну დარჩენილი 6 ბაღიდან სოფელ ტანძიაში არსებულ ბაღში საერთოდ ну გაზიფიცირება არა ტანძიაში გაკეთებული და ეგ ცოტა რთული თემა არის მაგის გათბობის მოწყობა რა თქმა უნდა განხორციელდება თუმცა მე არ გამოვრიცხავ გააჩნია ახლა რა როგორ წავა პროცესი არ გამოვრიცხავ რომ 6 ბაღის რეაბილიტაცია წელს მომავალ წელს განხორციელდეს მაგრამ სულ მცირეს ვამბობ ალბათ 4 ბაღის რეაბილიტაცია ყველა ვარიანტში ეს სოფლებში მოხდება ეგ უკვე პრიორიტეტის შეფასება მოხდება ბენეფიციართა რაოდენობით მაგის უფლება არ აქვს რომ ჩვენ მაგას გავექცეთ იმიტომ რომ სადაც უფრო მეტი კონტინგენტი არის როგორც ბავშვების ასევე მათი მშობლების და მაგის მიხედვით მოხდება ეს იმ შემთხვევაში თუ დავდექით არჩევანის წინაშე რომ 6 ბაღიდან 4 რომელი გავარემონტოთ იმედი არის რომ 6-ის გარემონტებას მომავალ წელს შევძლებთ როგორც ვიცით, ქალაქში უნდა აშენდეს ახალი სამუზეუმო სივრცე, რომლის მშენებლობას სრულად დააფინანსებს კომპანია RMG. ეს უნდა დასრულდეს 2016 წლამდე და ყოფილი ახალგაზრდობის ცენტრი. ანუ როდის იქნება ეს პროცესი? პროექტირება უკვე დასრულდა თუ არა? ამაზე რო გითხრათ, თუ გაქვთ თქვენი ინფორმაცია? ინფორმაცია არა მარტო გვაქვს, ჩვენი წარმომადგენელი, ჩვენი არქიტექტორი ესწრებოდა საკონკურსო შერჩევას მათი მოწვევით. ну ეხლა ძირითადად ჩვენი წარმომადგენლის ჩართვა უბრალოდ ასე ვთქვათ საპატიო სტუმრის სტატუსით იყო, წარმომადგენლის სტატუსით იყო, ვიდრე იქ რამე გადაწყვეტილების მიღების, იმიტომ რომ ეს კერძო კომპანია თვითონ ახორციელებს ანუ საპროექტო შესყიდვაზე ტენდერი არ აქვს განახორციელებს კონკურსის წესით შესყიდვა. ამ კონკურსის წესით, როდესაც ხორციელდება პროექტის შესყიდვა, იქ გამარჯვებული ან იქ სრულყოფილი პროექტის წარმოქმნა არ ხდება, იქ ხდება ძირითადად ესკიზების წარმოქმნა, რომელიც მიეცემა, ასე ვთქვათ, პრიორიტეტი და შემდეგ ხორციელდება უკვე გამარჯვებული ესკიზის ავტორი უკვე პროექტს ასრულებს, წარმოადგენს ხარჯ-შარժს, ну ეხლა ასე დეტალურად იმიტომ გიხსნით, რომ რა ღირებულების იქნება, ჯერ ვერ გეტყვით, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ეს კონკურსი ჩატარდა, სადაც გამარჯვებული ესკიზის ავტორი არის, რომელსაც უნდა დაასრულოს უკვე მის ხარჯ-შარჟზე და მის პროექტზე საბოლოოს უკვე წარმოადგენს, შესაბამისი ვადებიც იქნება მიცემული თავისთავად. ვისარგებლებ ეხლა სიტუაციით და გარდა ამისა მინდა ერთო კარგი ინფორმაცია კიდე მიმოვაწოდო მოსახლეობას, რომ უკვე აქტიურ ფაზაში გადავიდა სპორტული გამაჯანსაღებელი კომპლექსის პროექტზე მუშაობა. მოგეხსენებათ იქ ყოფილი ეწოდებული ატეკის ტერიტორია შესყიდულია ზუსტად მიზეზით, რომ სპორტული გამაჯანსაღებელი კომპლექსი აშენებული იყო. ჩვენ სპორტის სამინისტროსთან ერთად შევისწავლეთ ახალგაზრდა ოლიმპიური თამაშები ჩატარდა მოგესალმებათ წელს საქართველოში და ახალი სპორტული სასახლე არის აშენებული თბილისის უნივერსიტეტის მაღალი კორპუსის მიმდებარე ტერიტორიაზე. სპორტის სამინისტროსთან ერთად შევისწავლეთ ის არსებული პროექტი, თვითონ აპრილზეც ვიყავით განგულის პირველ მოადგილესთან დავით შერაზადაშვილთან ერთად ეს სპორტის სასახლეც შევისწავლეთ. იქ არის ორი დიდი დარბაზი, რომელიც ეხლა მთლიანობაში ბოლნისისთვის ძალიან დიდი არ ჭირდება ბოლნის მახელა სპორტის სასახლე, მაგრამ იმის ბაზაზე გვაქვს იდეაში შექმნა, ამ რაღაც უკვე აზე ჩამოყალიბებული ვარ, სადაც იქნება ერთი დიდი დარბაზი, სადაც შესაძლებელი იქნება საერთაშორისო ახალგაზრდული თამაშების ჩატარება, მიბმული იქნება ამ სპორტის სასახლეზე სავარჯიშო მოედნები იდეაში უკვე საპროექტო ამ პროექტირებას რა უნდა მოთხოვო ჩვენ იდეაში უკვე ჩამოყალიბებული ვართ ალბათ უფრო დიდი ალბათობით ამ პროექტს კონკურსის სახით შევისყიდით, იმიტომ რომ უფრო დაცული ვიყოთ ტენდერში მოიხსენებათ, ხშირ შემთხვევაში ვერ კონტროლირდება გამარჯვებული საპროექტოს ასე ვთქვათ პროფესიონალიზმის დონის შესწავლა და ხშირად გვიწევს ხოლმე რომ ხაროზიანი პროექტები გამგებლობა. როდის დაიწყება ამაზე მუშაობა? თანხების მოძიება როგორ მოხდება? რა თანხით აშენდება ეს? თანხების მოძიებაზე სპორტის სამინისტროსთან უკვე საკმაოდ კაი ხანია
ჩინარსიანი მე საუბარი. მახსოვს, როდესაც სპორტის მინისტრი იყო ჩამოსული, პონგე დაათვალიერა, გარდამისა დაათვალიერა ფოლადაურშიც. ფოლადაურის დაათვალიერა და დიდი ალბათობით. ეხლა ციფრი წინასწარ დავასახელო, ჯერ შემდგომ უფლებასწორებს, იმიტომ რომ გადაწყვეტილება არ ამიღებული, მაგრამ სერიოზული მხარდაჭერა სპორტის მინისტრისგან მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობასთან, რომ ეს პროექტი მხოლოდ მუნიციპალიტეტი ვერ გაწყდება ამ ხელშეუხებლობის. იმიტომ რომ ეს პროექტი რომ დავიფინანსოს, სერიოზული მხარდაჭერა არის, ეს არა მარტო ასე ვთქვათ სპორტის მინისტრის დამსახურება, ეს უფრო ძირითადად ჩვენი ხელმძღვანელობის დამსახურება არის, რომ მოახერხეს ნაყოფიერი შრომის შედეგად დაერწყმებია სპორტის სამინისტრო, რომ ეს პროექტი ბოლნისში განსახორციელებელი არის და ის ბევრი უამრავი მიზეზები, რატომაც უნდა განხორციელდეს ბოლნისში. 2016 წელს დაიწყება ამაზე, უკვე დაიწყება ეს პროცესი, ასე ვთქვათ. ჩვენ 2016 წლის დასაწყისში საპროექტი გვექნება. იმიტომ რა წინა შეხვედრაზეც მე მქონდა საუბარი, რომ არ მიყვარს თქვა და წინასწარი დაპირება გავეცო პროექტი რო გვექნება საბოლოო გადაწყვეტილების ანუ 2016 წლის დასაწყისში გვეცოდინება მოხდება თუ არა ამ ეს ყველაფერი გამომდინარე იქნება უკვე პროექტის ღირებულებიდან სადამდე მივართ, იმიტომ რომ რო გვექნება თანხა, ჩვენ სავარაუდოდ ვიცით რა თანხის მობილიზების საშუალება შეგვიძლია. უკვე თუ დაახლოებით თქვენ რა თანხის მობილიზება შეგიძლიათ სავარაუდო თანხის. მაინც გინდათ რომ წამოვაცდენიოთ. რა ვიცი როგორ გითხრათ 5 მილიონამდე არის სპორტის სამინისტრო შეფირებული რომ სიამოვნება არის ამ 5 მილიონამდე თანხის დახმარებაში მობილიზებაში დაგეხმარებით და ეხლა არ ამგონია რომ ძალიან ბევრი ძვირი დაждდეს არსებული პროექტი დიდი ალბათობით არ გამორიცხო რომ ამ თანხაში ჩაესდეს უბრალოდ წინასწარი იმითო გინდა რომ არ ვიცით რა თანხაზე რა გამოიკვეთება ანუ მუშა პროცესში თქვენი სამსახურის მიერ მიმდინარე წელს რამდენი სამშენებლო ნებართვა გაცემდა ძირითადად რა სახის ობიექტებზე? ზუსტად რო არ შემეშალოს 91 სამშენებლო ნებართვა გვაქვს გაცემული. აქედან თუ არ ვწდები 22 არის კომერციული ობიექტებზე, დანარჩენი სამშენებლო საცხოვრებელ სახლებზე. კომერციული ობიექტებიდან უმეტესობა არის კომერციული ობიექტზე რომ სამშენებლო ნებართვა გაიცეს ის ტერიტორია რომელზეც ობიექტი უნდა განხორციელდეს შენობება უნდა იყოს არასასოფლოში გადაყვანილი არასასოფლო მიწაზე და მთავრობის მიერ ხორციელდება თუ ის მეწარმე დასაბუთებულად წარადგინს საუთეს არასასოფლოში გადაყვანა და ჩვენ როცა შემოდის დოკუმენტაცია წარმოდგენილი იმის შესაბამისად ხდება ამ შენობების გაცემა და ანუ ის მომენტოდა ძირითადად ეს უმეტესობა არის წვრილი კომერციული ობიექტები, მაღაზიები და ასე შემდეგ და ორი ობიექტი არის მათ შორის მსხვილი ერთი არის გაზგასამართის სადგური და მეორე რაზეც მინდა აქცენტი გავაკეთო ბოლნისში უკვე ხორციელდება ალბათ უამრავ ბოლნისელს გაუვლია სოფლის მაცულგაცდების ხელმარჯვენე შემოვლება ქვის გადამამუშავებელი ქარხანა შენდება რომელიც ფინანსირდება IAF-ის ესხის პროგრამით ეს ჩვენი მთავრობის მიერ საკმაოდ ასე ვთქვათ მხარდაჭერილი პროგრამა არის და პირველი ასე დიდი პროექტი რომელიც დაიწყო ბოლნისში ერთ-ერთი პირველი არის და იმედი არის რომ მსგავსი ინვესტიცია ეს არ იქნება პირველი და კიდევ უამრავი აშენდება და ინდუსტრიულ ზონად გადაიქცევა ბოლნისი აი ბოლოსკენ ვკითხოთ თქვენ თქვით რომ გასულ წელს ახალი წლის ბიუჯეტს შეხვდით მზა პროექტებით იგივე საპირებთ თუ არა 2016 წლისთვის და რა სახის პროექტები გაქვთ შეძენილი და თუ გაქვთ საერთოდ ეს პროექტები შეძენილი არა მარტო 2016 წელს იმდენი რაოდენობის პროექტები გვაქვს ჩვენ უკვე შეძენილი 2017 წელს და 2018 წელს და რა სახის პროექტებია და საერთოდ რამდენი არის დღეისთვის გეტყვით სულ დაახლოებით 72 პროექტი, სამშენებლო პროექტი შეძენილი გვაქვს გზა პროექტი. დღეს მიმდინარეობს დაახლოებით 30 საპროექტო წინადადება შესყიდვის სამსახურზე გადაგზავნილი აქვს, რომელსაც უახლოეს პერიოდში ტენდერზე ატვირთავენ და 25 პროექტის საპროექტო წინადადების მომზადება მიმდინარეობს. ანუ ეს 25 პროექტის გადაგზავნა იქნება წლის ბოლომდე შეძენილი იქნება. რაც გვაქვს 72 პროექტი, ისა საერთო სამშენებლო ღირებულებით არის 27 მილიონი ნახევარზე მეტის. და რა პროექტებია? მთავარი აქედან 11 მილიონამდე
10.800-ზე არის კანალიზაციის პროექტი. დანარჩენი არის სანიაღვრების პროექტები, ეს ქალაქის სანიაღვრების, რომელიც მოიცავს გამგეობამდე ტერიტორია სანიაღვრები უკვე მოწყობილი არის, გამგეობის დანგაყოლებული რატენის მიმართულებით ყველა ჩამომავალი ქუჩაზე ცენტრალური სანიაღვრე ქსელის მოწყობა. ეს პროექტები არის დაბა-კაზრეთში უამრავი კორპუსები არის, რომელთაც სახურავების დაზიანებულია, სახურავების აღდგენა, დაბა-კაზრეთში კორპუსებში, სარდაფებში წყალკანალიზაცია ის ქსელის აღდგენა, ქალაქ ბოლნისის ქუჩების მოწყობა, კაზრეთის მუსიკალური სკოლის ეხლა ახალ შენობაში მოხდა მათი გადაყვანა, მისი რეაბილიტაცია თავის ცენტრალური დათბობით, ბაღების პროექტები, რაც ხონდა უკვე საუბარი და ფაქტიურად ყველა ეს დიდი პრობლემა, რომელიც მუნიციპალიტეტში არსებობს, ჩვენ უკვე პროექტირებაში გადაყვანილი გვაქვს და უკვე მიდის მუშაობა მათი რეალიზებისთვის თანხების მოძიებაზე. მთლიანობაში 2015 წლისთვის ბოლნისის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე რა თანხის სამშენებლო სამუშაოები განხორციელდა, ეს რო გითხრათ ბოლოს, ჩვენ დროც ითვლება უკვე. ჯამში გეტყვით, რომ 14 მილიონ ლარამდე ღირებულების სამუშაოები განხორციელდა და მოკლედ გეტყვით, რომ 4 მილიონ ნახევარი არის დაახლოებით ეს სასმელი წყლის ქსელის რეაბილიტაციის პროექტი, 4 მილიონიანი პროექტი არის სიონის სქემი მომავალი გზის პროექტი, 1.600.000-1.577.000 არის რეგიონალური ფონდიდან დაფინანსებული 4 ბაღი და 3 სანიაღვრე, 1.257.000 არის სოფლის პროგრამა და 2.300.000 ლარამდე ადგილობრივი ბიუჯეტიდან დაფინანსდა 14 მილიონამდე ღირებულების სამუშაოები წლის ბოლომდე. ამ 2015 წლის მანძილზე ბოლნისის მუნიციპალიტეტში განხორციელებული არის 14 დავამატებ ერთს კიდე, რომ ჩვენ არა გვაქვს ინფორმაცია სოფლის მეურნეობის სამინისტრო რო ახორციელებს მელიორაციის ქსელების აღდგენას, იქ რა დაახლოებით მილიონამდე სამუშაოები წლის მანძილზე იქა განხორციელებული. სამომავლო, აი მთავარ პრიორიტეტზე რო გითხრათ, სამომავლოდ ინფრასტრუქტურულ მომავალ წელს, ან 2014 წელს, ძირითადი პრიორიტეტული რომელი კანალიზაცია და გზები. მადლობა სტუდიაში მოგზაურობისთვის, ვრცელი პასუხებისთვის, ამოწურავი ინფორმაციისთვის. ძვირფასო მაღალტელემაყურებლებო, დღევანდელი სტუდიის სტუმარი იყო ბოლნისის მუნიციპალიტეტის ინფრასტრუქტურის სამსახურის უფროსი კონსტანტინე კორძაძე, რომელმაც გვესაუბრა მიმდინარე წელს განხორციელებულ ინფრასტრუქტურულ პროექტებზე. მე კეთილი სურვილებით მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით. ნახვამდის. კარგად გრძანდებოდეთ.